მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო, ჩემო ლამაზებო, მე დღეს მოვედი თქვენთან საჯარო გაშლით, პაუზა თუ დასასრული. მოდი ვიყოთ ახლა ვიკითხოთ პაუზა თუ დასასრული. პაუზა თუ დასასრული. მაშასე ჩემო ლამაზებო, მინდა გითხრათ, რომ მე ახლა ამ არტების კომბინაცია არ მეუბნება, რომ ეს ურთიერთობა არის დასასრული. აშკარაა, რომ ურთიერთობაში თქვენ გადაიტანეთ ძალიან დიდი ტკივილი. შეიძლება გაიგეთ ისეთი რამ, რამაც ძალიან გატკინათ გული, მაგრამ საბოლოოდ დაგანახვათ სიმართლე. ასევე ეს არკანი ამბობს, რომ ამ მდგომარეობის, რთული მდგომარეობის შემდეგ მოდის განკურნება და რასაც გვიდასტურებს პენტაკლების ტუზი. ურთიერთობაში ხდება ამ ყველაფერი ტკივილის, ცუდი პერიოდის დასასრული და მოდის ურთიერთობის განახლება ახალი შესაძლებლობებით. რადგან გვაქვს ჩვენ აქ იმპერატრიცა არის გამრავლების, განვითარების, ნაყოფიერების არკანი. შეიძლება ურთიერთობა მოითხოვდეს უფრო მეტ მზრუნველობას, ყურადღებას, ემოციებს, რის შედეგადაც ურთიერთობა გადავიდეს ახალ ეტაპზე და მოგეცეთ შანსები ურთიერთობის განვითარების. მოდით დავასრულოთ, დავამატოთ არკინები. გასაგებია, რომ არ არის ურთიერთობაში დასასრული. ეს არის პაუზა, რაც გამოიწვია დიდმა გულის ტკივილმა და განვითარება ექნება ურთიერთობას. ურთიერთობას ექნება განვითარება, რომ თქვენი პარტნიორი გახდება უფრო მზრუნველი, უფრო ყურადღებიანი და ეს მოლოდინი, თქვენი მოლოდინი, ურთიერთობის აღდგენის მოლოდინი, თქვენი შრომა, მონდომება, რაც ჩადეთ ამ ურთიერთობაში, თქვენ აუცილებლად გიფასდებათ და მოდის თქვენთან სრული ჰარმონია ურთიერთობაში. არ არის პაუზა, ურთიერთობაში არ არის დასასრული, უკაცრავად ურთიერთობაში არის დროებითი პაუზა, რადგან ურთიერთობაში იყო ძალიან დიდი გულის ტკივილი, რაღაც საკითხის გაგება, რამაც გატკინათ გული და ამის ეტაპზე ურთიერთობა არის ახლა დროებით შეჩერებული, მაგრამ ურთიერთობაში ნამდვილად მოდის ბედნიერება და ჰარმონია.